საუნივერსიტეტო ჩემპიონატის დაწყების წინ გეომეთში ჩატარდა უნივერსიტეტის ნაკრების პრეზენტაცია. აქვე წარმოადგინეს გუნდის ფორმები, ღონისძიება სტუდენტები და ადმინისტრაცია დაესწრო. პრეზენტაცია მეგობრულ გარემოში ჩატარდა. ფორმები ბრაზილიის ჩემპიონი გახლავთ და ბრაზილიის სამპაულოს სტატის ჩემპიონი. საწყო კარიერა არის ევროპის ყოველ თავმოყრილი იყო, ის შემდეგ თბილისის დინამოს ახალგაზრდა საკალათბურთო კლუბი, თბილისის დინამოს ახალგაზრდა გუნდის თავმოყრილია ასაკობრივის და მას შემდეგ უკვე არის ბედნიერ ოთახსა უნივერსიტეტ გეომეტრიის ნაკრების თავმოყრილი და მოყარულია რომ ერთ-ერთი საუკეთესო მწვრთნელი სტუდენტურ ლიგაში ეყოლება უნივერსიტეტ გეომეტრიის. Университет геометрии, Калас, Сакалат, Лакарби,
მიმდინარე წელს მიიღებს საქართველოს საუნდო სპორტის საქართველოს ჩემპიონატში მონაწილეობას. გუნდი ინტენსიურად ემზადება, ძალიან კარგი კონტინგენტია მოსული უნივერსიტეტში. მოხდა შერჩევა მოთამაშეების, რის შემდეგაც შეირჩა უნივერსიტეტი გრომის ნაკრები. ყველაში ინტენსიურად ემზადება ეს გუნდი. გუნდის ხელმძღვანელი არის ბატონ დავით ბერძენიშვილი, რომელიც საკმაოდ კვალიფიციური მწვრთნელი არის. Და მინდა უსურვო თითო ჩვენი კალათბურთელს, რომელიც ძალიან მომდობრობით ვარჯიშობენ და ძალიან დიდი იმედი აქვს მათი გეომეთ თითოეულ სტუდენტს და უნივერსიტეტის ადმინისტრაციას, რომ მაქსიმალურად დასახელებენ ჩვენს უნივერსიტეტს. ამისთვის ჩვენ უნივერსიტეტ გეომეთ ადმინისტრაცია და თითოეული მოთამაშე, თითოეული გუნდის თითოეული წევრი მაქსიმუმს აკეთებს, რომ ჩვენ ვაჩვენოთ შედეგი და უახდინოთ ზოგადად სპორტის პოპულარიზაცია უნივერსიტეტში, კალათბურთის პოპულარიზაცია. Geometrys universitetis gundi gadis tsels universitetis sakartvelos chempionatis klasiari titkis universitetis sakartvelos universitetebi gelebats shedebshi shashadan shedebik tsleoda tsels gundi khovetze ta apolitikuri da shedebik tomashebze tsels samoparagmatze da shashadan shedebik gundi shedebik shashadan gundi shedebis tadimashi momento და კომპიუტერი და ფიგურთან თამაშთან ყველა წევრები ფიჩები როგორც წევრი თამაშში თამაშობენ. კარგად ასწავლეს. ნაცნობი კომბინაციები გუნდური თამაში. ამიტომ ძალიან დიდი როლ წევს. როგორც დიდი თავისი გასწავლის უნივერსიტეტი. ჯერმანის უნივერსიტეტი მიიღებს ნაციონალურ საკალათბურთო უნივერსიტეტში. ნაშის სტუდია არის მოწარეთულები, კაი უნივერსიტეტის გარდაგმოვლები. დავისწრებ მაქსიმუმ გავაკეთე და წარმატებით დავასრულოთ ჩემპიონატი. მოგესალმებით, პირველ რიგში მე ვარ ესე უნივერსიტეტის გეომების წევრი, საკალათბურთო გეომების წევრი და გულშემატკივრებს მოუწოდებ ხარშეტყობისკენ, ძალიან მჭირდებათ ხარშეტყობა და უმეტესი ნაწილი მათიშება ჩვენი წევრების. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ხარშეტყობას. მოგესალმებით, მე ვარ გეომედის სტუდენტი, რომელიც თამაშობ გეომედის ნაკრებში. ძალიან მოხარული ვარ ამით და რა ვიცი, რაც შეეხება მოგებას, ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაყურებელს და გულშემატკივარს, თუ რამდენად იქნებიან მოტივირებულები ჩვენს მიმართ და ასევე ჩვენს წაგვახალისებენ და რა ვიცი, ყველანაირ სტიმულს მოგცემენ იმისთვის, რომ მოვიგოთ.